potrivit meu, mă rog. Și dacă ați activat mininarea OPS, infrastructura proiectului BIS, adresa a Vatoarielet, Caspis Municipalitetis, Gorista Karelis Municipalitetis, mininare Samușaubi, Sabaușobagebi, Sarebitețul Samușaubi, ASV Minda Agunișnorov, Dastrulebulia Samușaubi, Caspis Karelis Municipalitetis, ASV Goris Municipalitetis, Sabaușobagebi, Mimartebași, Jamși. Rogorc regionul განვითარების ფონდის დაფინანსებით, ასევე ადგილობრივი ბიუჯეტის დაფინანსებით, დაახლოებით 5 მილიონ ლარამდე იხარჯება საბავშვო ბაღების მშენებლობა რეაბილიტაციაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ახალგაზრდელებისთვის და მომდევნო წელს ჩვენი ახალგაზრდელები უკვე დაიწყებენ და შეხვდებიან სასწავლო წელს ახალი infrastructurit, კეთილმოწყობილი სტანდარტების შესაბამისად არსებულ შენობებში. Კასპის მუნიციპალიტეტის სოფელ რენეში მიმდინარეობს საბავშვო ბაღის სარეაბილიტაციო სამუშაოები, მოხდა აღნიშნული შენობის მეორე სართულის სრული რეკონსტრუქცია, პირველი სართულის ნაწილობრივი რეკონსტრუქცია, ამჟამად ტარდება რიგი სამუშაოები, კონკრეტულად მიმდინარეობს სამგებლო სამუშაოები, ლესვითი სამუშაოები, თითქმის მორჩენილია იატაკის სამუშაოები და ჭერზე შესაბამისი კონსტრუქციის მოწყობა.